დიდ ევროპულ ოჯახში გაწევრიანება საერთო ღირებულებების ერთგულებით არის შესაძლებელი. Ამ ოჯახში ჩვენი ქვეყნის ინტეგრაციისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯები უკვე გადავდგით. Გაუმჯობესდა ბიზნეს და საინვესტიციო გარემო. Განვითარდა ადგილობრივი მეწარმეობა და გაიზარდა ექსპორტის მოცულობა. Საქართველო იქცა ძლიერ ლოგისტიკურ და სატრანზიტო ცენტრად რეგიონის მასშტაბით. Სოფლის მეურნეობაში დაინერგა ხარისხის მართვის ევროპული სტანდარტები. Ევროპული მიდგომები დაინერგა გარემოს დაცვის მიმართულებითაც. Ქვეყანა ეტაპობრივად გადადის ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მართვის ევროპულ მოდელზე. Გადავედით ტყის მდგრადი მართვის თანამედროვე სისტემებზე. Ევროკავშირის წევრობაზე განაცხადით, ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის სახელით დავაფიქსირეთ ურყევი პოზიცია. Ვიაროთ ევროპული განვითარების გზით. Შეუერთდეთ დიდ ევროპულ ოჯახს. Ერთად ვქმნით ევროპულ მომავალს დღეს.